მომშვიდობი მოგესალმებით ყველას 17 საათი 6 წუთი სრულიად საქართველოში და ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და დღეს გვესტუმრა ადამიანი მე რომ ძალიან მიყვარს და ყველას რომ ძალიან უყვარს ყველა თაობის საყვარელი შემსრულებელი ესე ვიტყოდი მე და ჩემი გადაცემის სასურველი სტომარი თემურ თათარაშვილი მოგესალმებით თემო მოგესალმებით თაკო მივესალმები ჩვენს აი სა მოგიჩვენე როგორ ამომიჩემე. ხო, ძალიან უყვარს ჩვენს მსმენელს შენი ერთ-ერთი ეს ბოლო სიმღერა, კინატო გელაშვილის სიმღერა, საკმაოდ ისეთ მოთხოვნადია ჩვენს ტალღაზე და ძალიან მიხარია. და აი ესე მიუმართავთ ხოლმე მოკლედ ერთმანეთს, რომ აი ესე ამოვიჩემე ეს სიმღერა ჩვენმა რადიო მსმენელმაც ამოიჩემა, უყვარს და ფიქრობ ძალიან გაახარებთ შენი სტუმრობა დღეს ჩემს გადაცემაში. ამიტომეთეს ისეთ სიმღერა მოიტანე. თან აი მართლაც ისეთ სიმღერა მოიტანე 20 წელი გავიდა ხომ ასეა. 20 წელი შეუსრულდა წელს და ცირა ბიშვილმა და მე გადავწყვიტე მართალია ძალიან დიდი თხოვნა მუდარის შემდეგ გამიკეთა, იმიტომ რომ ცირა მეუბნებოდა რომ არ მინდა მაგ სიმღერას ხელი ვახლო, იმიტომ რომ იმდენად ცნობილი და საყვარელი სიმღერა იყო და ნუ ბევრი წლები იყო და დღემდე იყო. წლებს გაუძლო. კი, რომ მეშინიაო ხელის ხლება, მაგრამ ნუ ძალიან ბევრი მეხვეწე, ძალიან ბევრი მეხვეწე და მე მგონი და შეიქმნა ახალი ვერსია. კი, ახალი ვერსია, რომელიც ძალიან მე პირადად ძალიან. კი, მე ძალიან მომეწონა, ეხლა მე ნამდვილად ვერ მოვითმენდი სტუდიაშივე, როცა დასრულდა ამ სიმღერაზე მუშაობა და მე მახსოვს რაღაცა გარკვეულ ღონისძიებაზე უნდა შესრულებულიყო, ხო? აი, როცა შენთან გადმოიგზავნა და მზა იყო, მე მოვისმინე უკვე, იმიტომ რომ სხვა გზა იყო. აა, შეიცვალა კიდე. კი, შესავალი შევცვალეთ, იმიტომ რომ ცოტა ხო ტანგოთი ხებოდა და მოგეთ ლილიკოს თხოვნით ცირამ შეცვალა და ძველი ვერსიის შესავალი დაუტო. ო, ნუ გააკეთა თავიდან. და შემდეგ უკვე ახალი ვერსია, რომელსაც 20 წლის შემდეგ მოისმენს ჩვენი მსმენელი. მე მინდა აი გავიხსენოთ ის პერიოდი, როცა ეს სიმღერა შეიქმნა, როგორი ისტორია ქონდა, იმიტომ რომ ამ სიმღერაზე ფაქტობრივად მე გავიზარდე ამ სიმღერაზე. ყველას ძალიან გვიყვარს. Ну, ეს სიმღერა ხა მე გეტყვი. და კლიპი ძალიან ორიგინალური ამ თემასაც რომ შევეხოთ. ბაკურმა გააკეთეს ბაკურაძემ და ძალიან საყვარელი იყო და დღემდე პრინციპში ეს სიმღერა ძალიან აქტუალურია თავის კლიპში. ყველა მიცის. კი. ყველა მაქვს. ამიტომ გავაკეთე თავიდან, რომ ის მაინც უკვე მოძველებული იყო ჟღერადობით რაღაცა და ჯობდა მაინც ახალი ჟღერადობა გაგვიკეთებინა. Ну, ეს სიმღერა შეიქმნა ჩემი მეგობარი არის რუსიკო ბახტაძე. მუსიკოსი ყველამ კარგად ვიცით. რომელმაც მითხრა, რომ ისე ჩემი ძალიო ძმის სოლიო კომპოზიტორობსო და მინდა რომ უნდა შენი გაცნობა. ანუ ეს იყო თქვენი პირველი თანამშრომლობა. ჩემი ლილიკოს საერთოდ პირველი შეხვედრა. უნდაო შენი გაცნობაო. Ну, მივედი გასაცნობად, რაღაც და რამოდენიმე დღეში დამირეკა, რომ იცით მე დავწერე სიმღერა და მინდა რომ მოისმინოთ. მივედი ირინა სანიკიძის ლექსია, ირინა არის ჩემი კლასელი, სხვა შორის. ჩავწერეთ ეს სიმღერა ფლეშების და ირინა მიცოდა ალბათ რომ ეს სიმღერა თემურ თათარაშვილის სიმღერაა, რომელსაც ლილიკო ნემსაძე წერდა, ხო. ჩავწერეთ ფლეშების სტუდიაში მახნიაშვილის არის მე მგონი არანჟირება პირველი, აი არ მახსოვს ზუსტად. ხო, არა, შავზე ხო 20 წელი გავიდა და იმის პერ სკლეროზი და მე თვითონ უკვე გავხდი 55 წლის. ხო, მოკლედ მათეთა ჩაწერე და აი ბეკ ვოკალი არის იმ ძველ ვერსიაში ფლეში. ახალ ვერსიაში ჩემი მეგობარი გიორგი ციკლაური. რომელიც ჩვენს შემდეგ შემოვა და თავის სიმღერასაც დააპრემიერებს. და მოკლედ აი ესე შედგა ეს სიმღერა, რა ვიცი, პირველადაც და მე მგონია რომ მეორე. აი პირველად რომ მოისმინე ეს სიმღერა 20 წლის წინ, როგორი ემოცია ქონდა? ანუ მოგეწონა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩვენ და არის ცნობილი. მე თუ არ მომწონს სიმღერა, მე თუ სიმღერა არ მომწონს, თაკო, გამორიცხულია, რა უნდა მოხდეს, რომ მორიკონეს დაწერილს არ ვიმღერებ ამას სიტყვაზე, მეუბნებ მორიკონე არც თან იცეც, მაგრამ თუ არ მომეწონა, თუ არ გამბურცგლა ვერ მღერი ვარ, არ ვიმღერე. და არ მღერე ხარ, კი ბატონო, ეს წორიც არის, ყველაფერი არც უნდა იმღეროს ადამიანს. ხო, თავიდანვე ვიცოდი, რომ ეს ყო ჩემი სიმღერა და შემდეგ უკვე დაგეგმეთ კლიპის გადაღება. შემდეგ დაიგეგმა კლიპის გადაღება. ღამე ვმუშაობდით კლიპზე, მახსოვს. ეს ლიანდაგები, ეს სადგურზე.
ხო, ნუ ეს როცა მატარებლები აღარ დადიოდნენ, ღამე მიდიოდა გადაღება, მე იყო ძალიან სიცივე მახსოვს. Там ყველა სვავდა, ყველა იქ მსახიობებიც არიან, სხვა შორის აი მოხუცი ქალი თუ გახსოვს, ეგ არის მოყვანილი მოხუცებულთა სახლიდან. Იქ არა მარტო მსახიობები არიან. Და ყველა სვავდა. Потому что винда спонсора заза чей мეგობარი, ისეთი ბიჭი არის ძალიან მოქონდა ящиკებით ვისკები, კი, ეს რა, იგიძნობა კიდეც რომ ცივა მაგ პერიოდში. Да მე არ მიშვებდა ბასარო დამელია, იმიტომ რომ შემ თავარი გმირიხარ, არ დალიო წვეთი, არ დალიო, ვიღებდი არახს, დავასხავდი კოკაკოლას. Да чомат. თემუკა რა შვევი? ბასა კოკაკოლას სვამი. А, ხო, კოკაკოლა დალიე, დალიე. Так იჯერებდა სიტყვაზე. Ხო, მაგრამ ნუ ხა არ დამთვრალო რა თქმა უნდა, მაგრამ ცოტა ნუ სიცივე მოეტეხა ამას, იმიტომ. Рамден დღეში გადაიღეთ? Сами ღამე იყო ეს გადაღებები, მიდიოდა სამი ღამე. Ехла я махал версия за хомари фикроб რა იყო კლიპი კლიპი არა ამიტომ კლიპი ის დარჩეს რა თქმა უნდა ეს ახალ ვერსიაზე კლიპის გადაღება სატელევიზიო პრემიერა სატელევიზიო პრემიერა რა ვიცი აი ველოდები მე ესე მინდა და ნუ ვარტ კიდევაც მოლაპარაკებულები ნოეს ველოდები მოკლედ რომ Prime Show. Prime Show, შეიძლება ანუ სატელევიზიო, სატელევიზიო პრემიერა, დღეს კი რადიო პრემიერა ჩემს გადაცემაში რადიო. თუეთი თაკოსთან ერთად და საომალო გეგმებზეც მინდა კითხვა, ხა ჩვენ ეთერს მიყვავს საუბრობდით 10 რაზე გასვით კონცერტებზე და მაინტერესებს. როგორია, მე ვიცი რომ გაქვს უკვე საქართველოს ფარგლებს მიღმა. რაღაც გარკვეული, ასე რომ შემიძლია უკვე გახვიდე, გაფრინდე, გაგვიფრინდე ცოტა ხანი, ოღონდ იმედი მაქვს. Да, რამოდენიმე ხნის უკან დამირეკეს და როგორც ვიცი დეკემბერში მაგ ბელგიაში და ჰოლანდიაში კონცერტი მაისში მაქვს ძალიან საინტერესო, რომელსაც ჯერ არ ვიცი. ეს მაისში ალბათ აქ, ხო? ჩვენთან. არა, არა, ძალიან შორს. აა, ალბათ ამერიკაში. Ну, მაგას. Ну, ალბათ. ალბათ მე და მე, ალბათ არა, მე და მერაბი. ო, ძალიან კარგია. ხო და ნუ ნახოთ. Да საქართველოში თბილისში ჩვენი მსმენელისთვის ეხლა მესმის რომ რეგულაციები ამაისთან. კი, რეგულაციები რომ მოიხსნა, აი ხა შემაქვს პროექტი კულტურის სამინისტროში. კულტურის სამინისტროში სადაც საიუბილეო კონცერტები, ხო წელს ხო საიუბილეო თარიღი მაქვს 55, 55 და ნახოთ მე ავირჩიე უფრო ისეთი ქალაქები, იცი, რაღაც პატარა ქალაქები თბილისის გარდა, რამოდენიმე ქალაქი მოკლედ ავარჩიეთ, ორშაბათს შევაქვს ეს პროექტი და ნახოთ თუ ანუ საქართველოს მასშტაბით რამოდენიმე ქალაქში ესე გაიმართება. კულტურის სამინისტრო იტყვის კი ესე იგი ჩატარდება. მე ვფიქრობ იტყვიან კი, იმიტომ ძალიან ბევრს გაახარებს შენი კონცერტები რაიონებში, იმიტომ რომ როცა თბილისში იგეგმება, ზოგჯერ ისინი ვერ ახერხებენ, ხო? ხო, ამიტომაც გადავწყვიტე, რომ თბილისში ჩატარება ჯერ თვითონ ფილარმონია ნუ გამორიცხულია. შეიძლება რომ ეს სხვა დარბაზი, მაგრამ თბილისში რო ატარებ, უნდა ჩაატარო დიდ დარბაზში. იმიტომ რომ ჩემი ყველა კონცერტი იყიდება ბილეთის შოვლებია ფლიანად, ანშლაგით, ყოველთვის ყოველთვის ესე იყო. Да, амитом рато вацқенино районებს. Ატკები და წავალ რაიონებში და ჩავატარებ თავარი ახლა რას გეთქვის კულტურის სამინისტრო. მე ვფიქრობ, რომ იტყვის კი ის. თავარია, რომ აი რაღაცა ყველა ადამიანი აიცრას ვიზრუნოთ 11-ის ჯამთელობაზე და ვფიქრობ თავისთავად შემდეგ უკვე ეს ნელ-ნელა ეს რეგულაციები შემცირდება და ხელოვან ადამიანებს მიეცემათ საშუალება თუნდაც ისარო. ეს ყველაზე კატასტროფულ მდგომარეობაში ხა ეს მომღერლები და მსახიობები ისე რომ რთულია ნამდვილად. ახალ სიმღერებს რაც შეეხება თემა. ახალ სიმღერა ჯერ ხა არაფერი არ მაქვს დაგეგმილი, იმიტომ რომ ხა პანდემიის პერიოდში ორი ჩავწერე. ხო. ახალი და მე მგონი ხო. ორი და ეს არის მესამე, არა? ეს მესამეა. ხო, ეს არის მესამე, ანუ ახალი. სიყვარული წავიდა. წლის უკან მე ჩავწერე ამოგიჩემე და ახლა ესაც ნუ ხო მე მგონი რომ კი არა პანდემიის სამ სიმღერასო დადებდა თან პანდემიის დროს თან ხო ეს არის ძალიან მაგარი რამდენი ხანი იყო ამოგიჩემე ამოგიჩემე უკვე თვეებია ჟღერს მე მგონი გაზაფხულიდან არა რამდენი ხანი იყო პირველ ადგილზე
მე მგონი 2 წელია რა. არა, სიყვარული წავიდა იყო. სიყვარული წავიდა საკმაოდ დიდ ხანს იყო. ამოგიჩემი არა, სიყვარული წავიდა, ხო? სიყვარული წავიდა იყო ძალიან დიდ ხანს, კი. დიდ ხანს. მე მგონი წელზე მეტი, ხო? თუ არა. არ მაგ ეს შემომიტყა, მე რა მე აი გადავამოწმებ მე რა, ეხლა გადავამოწმებ. მე გადავამოწმებ. აი ხა ადგინა ხა მაყურებელი თუ სმენელი გვისმენს. ჩვენ ხათაშორის ეხლა გვისმენენ და გვიყურებენ კიდეც. ე ჩვენს Facebook ვერძე რადიო არ დაიდარდო მეგობრებო, ასე რომ შეგიძლიათ ასევე მოგწეროთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ. ძალიან მაინტერესებს როგორი რეაქცია იქნება ამ სიმღერის გასვლის შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ძალიან შეუყვარდებათ და დღესვე არა სიმღერა უყვართ ბეგიონები ახალი ვერსიაზე. ახალ ვერსიას როგორ შეაფასებენ, ანუ ვინც მოისმინა შენს სამეგობროში, როგორი რეაქცია ჰქონდათ? როგორი შეფასება ჰქონდათ თუნდაც აი ღონისძიებაზე, სადაც შესრულდა ეს? ძალიან კარგი შეფასება ჰქონდა, რა თქმა უნდა, და ხა ჩემ მეგობრებს გადაუზიარე ყველას მივიწერე და აუ ყველას ამოეწონა. თვითონ კომპოზიტორსაც მოეწონა, რაც ყველაზე მთავარი არ იცოდა. ლილიკოს ხომ მე როგორც ვიცი იტალიაში იმყოფება. ეხა იტალიაშია. მოვიკითხოთ დიდი სიყვარული. მე არც მახსოვდა დაახლოებით რამდენი წლის წინ ვიმღერე ეს და დღეს დაურეკე იტალიაში. მე ვთქვი როდის ვიმღერე გამახსენებეთ კიდე. ეს იყო 20 წლის წინ. 2001 წელსო ესე ვიპასე. ხო, შეიძლება მე ვნახულობდი დღეს არამ გადაცემას დავიწყებ და რატომღაც ჩემთან YouTube არხზე აჩვენა 2006 წელი. ხო, მე როგორც შეიძლება მაშინ რომ შეიძლება იყო 2001-ში YouTube მე არც მახსოვს. ხო, არც მე არ მახსოვს, ჩვენი რადიო გაიხსნა 2004 წელს და 4 წლიდან რო იყო ვიცი და მანამდე არ მახსოვს. მე მგონი აი არ დაიდარდო რომ გაიხსნა, მალევე შევიტყვე Facebook-ზე. მე ზოგადად არ მაქვს. გვერდიც არ მქონდა. აი ჩემი სიმღერის მიტანა, სადმე დადება, აი ეხლა უფრო დავიწყე ამაზე თქვათ ფიქრი, ვიდრე ახალგაზრდობაში მაგეთ რაღაცაზე არ მიფიქრე, ძალიან კარგად იცი შე რომ ჩემი აქ მოყვანა, თუნდაც რა გიჩნდება ხოლმე, ოღონდ მოვიდე. მე ვიცი რომ მე ძალიან გიყვარვარ და შე რომ მიყვარხარ და მეგობარი ხარ, ეგ ცალკე თემა, მაგრამ აი ჩემი მისვლა რადიოშიც და ტელევიზიაშიც არის. არა და არსებობს ახალი კატეგორია ხალხის, ვისაც უყვარს პირი. ხო, ვისაც უყვარს მე არ ხო ტელევიზიით, რადიოთი. ვიცი მაინც გავა ჩემი სიმღერა. კი, ითხოვს ხალხს უყვარხარ ძალიან და მე ძალიან მიხარია ის რომ აი პანდემიის დროსაც როგორც აღნიშნეთ სამი ულამაზესი სიმღერა ჩაიწერა რომელიც ჩვენს ეთერში ჟღერს. მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვო. დიდი მადლობა. და ძალიან კარგია ისიც რომ როგორც აღნიშნეთ საქართველოს რეგიონებში შენი კონცერტები გაიმართება და იმედი მაქვს შემდეგ დააგვირგვინებ თბილისით. Ну, როცა გაიხსნება ფილარმონია საკონცერტო კი, იმედი მაქვს გაიხსნება, მალე გვეშველება და კოვიდს სამუდამოდ დავემშვიდობებით. და აი ამ გასვლით კონცერტებზეც ჰქონდა საუბარი და მინდა ბევრი წარმატებები გისურვო, ბევრი კონცერტები, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, ძალიან მოგენატა. თუმცა იმასაც აღვნიშნავ, პანდემიის დროს იყო კონცერტები, სადაც რეგულაციების დაცვით ერთ-ერთი მომღერალი მაინც იყავდი. რამოდენიმე იყო, ხო? და ამ კონცერტებს ხა ეს პროექტი როკეთდება, სხვა შორის ქვია მესანამ შენამ მესანა შენამდე მოვედი. მოხვედი ჩვენამდე და ძალიან გვეყვარხარ და ბევრი წარმატებები და დიდი მადლობა რომ ეს ჩემამდე არ დაიდარდომდე, ჩემს გადაცემამდე მოხვედი და მიხარია რომ ექსკლუზივი ჩვენს ტალღაზე კუთვნის და ჩემს გადაცემაში გაჟღერდება სიმღერა რომელიც ყველამ ვიცი და სიმღერა რომელიც ყველას გვიყვარს. გვახსოვს სიმღერა მე სანამ შენამდე მოვედი თუ შენამდე მოვედი? მე სანამ შენამდე მოვედი. აა შენამდე მოვედი სიმღერა. ხა, ნუ მე მგონი შენამდე მოვედი. შენამდე მოვედი ქვია. აა ესე იგი ახალი ვერსია ეკუთვნის ჩვენს ცირაბზიშვილს, უნიჭერეს ცირაბზიშვილს, მისვე სტუდიაში ჩაიწერა სიმღერა. მუსიკა ეკუთვნის ლილიკო ნემსაძეს. აა ტექსტის ავტორი გახავთ ირინა სანიკიძე. და ნუ სიმღერა თემურ თათარაშვილი ასრულებს, რომელიც ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი იყო. მადლობა კიდევ ერთხელ და ბევრი წარმატებები. გავაჟღეროთ მოდი სიმღერა.